გამარჯობა, ცუგოპარი თქვენთან არის. და ამჟამად ჩამოსულია ნავდარანტკარში, აქვე საგურამოსთან. ზვიად ჩიხლაძის კინოლოგიურ სკოლაში, სადაც უნდა ვისაუბროთ ზვიადთან ერთად ძალიან საინტერესო თემაზე. ჯერ იმას გეტყვით, რომ მე და ზვიადი წლების განმავლობაში თანაგუნდელები ვიყავით, რაგბის ვთამაშობდით ერთად, მაგრამ არასოდეს ვილაპარაკია ცხოველებზე. არ ვიცოდით, რომ ეს ინტერესი გქონდა არ ერთს ან მეორეს და მით უმეტეს არ ვილაპარაკია შიშარა ძაღლებზე, ხო ეგრეა? მართალია. ხო და აი დღეს ჩამოვედით აქ ზვიად ჩიხლაძის კინოლოგიურ სკოლაში, რომ ვილაპარაკოთ შიშარა ძაღლებზე. სალამი ზვიად. სალამი და პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ ასეთი კარგი გადაცემა გაქვს. მოკლედ ძალიან ბევრი წარმატებები, წინსვლა, ძალიან კარგ სფეროში ჩაერთე. ძალიან საჭირო თემებზე ვსაუბრობ და რა თქმა უნდა შიშარა ძაღლებიც არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი გამორჩეული დიდი პრობლემა ხოლმე და ცოტა ისეთი საფრთხილო სასაუბროც. იმიტომ რომ ამ დროს მე ვფიქრობ ძალიან უნდა დავფიქრდეთ ხოლმე რჩევების მიცემაზე, მით უმეტეს როცა ძაღლს არ ვიცნობთ და თქვათ პატრონის რაღაცა ურჩიოთ, აი რაღაცა კონკრეტული ამ შემთხვევაში ძალიან გაგვიჭირდება, მაგრამ რა თქმა უნდა ზოგადად ვეცდებით რომ ჩვენს მაყურებელს და შენს მაყურებელს მაქსიმალურად მივაწოდოთ სწორი და კარგი ინფორმაცია. მარტო ზვიადი და მე რომ არა ვართ ამას თქვენთანაც ხედავთ, დორი გაიცანით? კი, ეს არის აქაური უმაღლესობა. ეს არის აქაური გართობის სამსახურის უფროსი, მოკლედ დირექტორის მოადგილე. არაჩვეულებრივი არსება. ხო, მოკლედ ეხლა დავიწყოთ საქმე პირდაპირ როგორც ვამბობ, ბავშვობიდან მოვდივართ ყველანი. კი. ხო და ძაღლებიც არ გაგიკვირდება და მოდიან ბავშვობიდან, ლეკვობიდან. და ლოგიკურად ალბათ გამოვალთ იქიდან რომ ძაღლებთან მუშაობამ შიშზე უნდა დავიწყოთ ლეკვობიდან, ხო ასეა? კი, აუცილებლად. როგორ ვიწყებთ ლეკვთან მუშაობას, რომ ის არ იყოს შიშარა? შეიძლება იყოს თხილი, მაგრამ არ იყოს შიშარა. პირველ რიგში უნდა ავარჩიოთ სწორი გენეტიკის ლეკვი, წამოყვანამდე აუცილებლად დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ ეს ლეკვი არის პროფესიონალი ადამიანის მოშენებული, რომ თქვათ გენეტიკურად არ გამოყვეს ლეკვს ეს შიშები და ამბები და ამან კიდევ უფრო არ გაართულოს შემდგომში მისი სოციალიზაცია და მოკლედ ადაპტაცია გარემოსთან. ლეკვის მოყვანის დროს აუცილებლად და როცა გადავწყვეტ, რომ ჩვენი ახალი 4-ფეხა მეგობარი ავიყვანოთ, მაქსიმალურად სახლში, თქვათ სამეგობრო მოვათ, სადმე წავიყვანოთ, ყოველთვის სიფრთხილით უნდა მოვიქცეთ. უნდა ავარჩიოთ მისთვის შედარებით უფრო უსაფრთხო ადგილები. მოკლედ მთავარი არის, რომ აი ძირითადი რასთანაც შეხება იქნება ამ ცხოველებს, თქვათ ეს იქნება ფეირვერკების ხმა, მოტოციკლეტი გაივლის, ვიღაცას რაღაც გადმოუვარდება, სულ კარგად ვიყენებ ხოლმე, როცა ქუჩაში დავდივარ, კარგ ხმას გამოსცემს ხოლმე ნაგვის დიდი ურნები როცა დგას, ამ დაკეტვის დროს თუ ხელს გაუშვეთ, მოკლედ საკმაოდ ბათქუნის ხმა აქვს და ხშირად არის ხოლმე რომ ძაღლებს ეშინიათ ამის. ხო და საიზუსტად სწორი მუშაობით ამას ვამბობ, ხა ჩვენ მივიდეთ თქვათ ლეკვი გავიყვანოთ, ეს ვარახურნოთ იქ და მე წამოვიყვანოთ და მივიყვანოთ სახლში, ხო ამ თავისთავად ამ ლეკვს ერთი სულია გამოეცალოს ამ სიტუაციას. იქ თუ ჩვენ სწორად არ წარმართავთ პროცესს და სწორად პროცესის წარმართვაში ვგულისხმობ რას? ამ შეშინების დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩავეხუტოთ, არ უნდა მოვეფეროთ და არ უნდა წაუხალისოთ. აი ესე მაგალითად, აი ესე არ უნდა ჩავეხუტოთ და მოვეფეროთ და კაი გეშენა. ჩემ შიშებს ნუ ახალისებ შენ. გაიწია კაცო მაცალე. მაცალე. მოდი ჩემთან, მიდი. დორი, მიდი. მოდი ჩემთან, მოდი ამათი, მოდი. კალთაში უნდა ჩაჯდო. მოდი ახლა ეს უფრო მეთოდურად გკითხავ. ეს გასაგებია, რომ გენეტიკა მუშაობს და ძალიანაც მუშაობს, მაგრამ თქვა წესრიგში გვაქვს მან ყველაფერი, მაგრამ ლეკვია. თუ ის ცუდ გამოცდილებას მიიღებს, იქნება შიშარა. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? აი რაღაცნაირად რამდენიმე მეთოდი რომ გითხრა, რომ ეს ცუდი გამოცდილებები არ მიიღოს. ან რომ მიიღებს, კარგად გადაამუშაოს, ასე ვთქვათ. ხო, ნახეთ, ყველაზე მთავარი რაც არის ძალიან კარგი როცა ვთქვათ გენეტიკა გვიწყობს ხელს, რადგან ამ გენეტიკა ძალიან გვქაჩავს ხოლმე უკან, როცა ყველაფერი არ არის წესრიგში. ამ შემთხვევაში უნდა შევქმნათ ლეკვისთვის კომფორტული გარემო.
გარეთ როცა გავიყვანთ პირდაპირ ამ დიდ აურზაურში არ უნდა მოვახვედროთ. ნელ-ნელა ეტაპობრივად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. თავიდან ყოველთვის პრობლემა არის ხოლმე არა მარტო ამ ხმაურის მიჩვევა, ასევე თქვათ ალბათ ყველას გაგვახსენდება, რომ ლეკვის ასევე საბელზე მიჩვევა. მისი შიშიც არ უნდა გაუჩნდეს. ეტაპობრივად უნდა მოხდეს. გამოვიყენოთ სათამაშოები, გამოვიყენოთ სნექები, გამოვიყენოთ სწორი მოფერება და დოზირებულად ეს მოფერება და არ გადავამეტოთ არავითარ შემთხვევაში, რომ მივახვედროთ, რომ ეს მისთვის არ არის საფრთხე. ეს აბა როგორ აი პირიქით ნიშნავს ტექნიკურად გავაკეთოთ. მოდი ნახე, ავიღე საბელი, ავიღე სნექი, რას გავუკეთე გაუკეთე და ხშირად ხდება ხოლმე, რომ ლეკვები იწყებენ უკან წასვლას, დაჯდომას, გამოხატავენ აგრესიას, შეიძლება თქო ჩაავლოს პირი და დაიწყოს მისი ფერთხვა. ამ შემთხვევაში, თუ ლეკვს უყვარს სათამაშოები და მოყვება ეს პატარაობიდანვე, შეგვიძლია რომ ამ სათამაშოებით გადავატაინოთ ყურადღება, პირობითად ლეკვი ზის, არის ერთ ადგილზე გაშიშებული და არ მოყვება, თოკი გვიჭირავს და დავაინტერესოთ ამ სათამაშოთ. თუნდაც იყოს ეს ჭკვიტინა სათამაშო, ან ბილი სათამაშო, რომ აი რაღაცა გაუმოძრაოთ, ცოტა გადაუგდოთ, ინტერესი გამოხატოს, რომ ეს თოკის გამოკაჩვა რაღაცა კარგთან დააფიქსიროს. აჰა, აგრაფინად შემოგვიერთდა. აგრაფინაც მოვიდა. ეს არის ეს ადგილობრივად დახვდა აგრაფინა და სხვათა შორის ამასაც საკმაოდ ცუდი ცხოვრება აქვს, როგორც ჩანს გამოული, ბევრი რაღაც ეშინია ძალიან. ხო და სანამ იკითხავენ, რატო ასე გამხდარი? მაკეთი ხო. გააჩინა ლეკვები და პატარებსული, სამი პატარა ყავს და რა თქმა უნდა, ასე დროს ზაღლი ტრანსფორმაციას განიცდის ხოლმე. მაგრამ აკრიფავს. ხო, გავაგზავნოთ. ესე იგი. სათამაშოებთან ერთად. ხო. ამ პროცესში შეგვიძლია გამოვიყენოთ სნექები, სასუსნავები, თუ პირობითად ძაღლს არ აქვს ალერგია ქათმის ხორცზე და ქათმის ფილე, ან სხვადასხვა ბევრი სახეობის სნექი არსებობს. და ეს სნექებიც, რა თქმა უნდა, არ უნდა მივცეთ ძალიან დიდი რაოდენობით. ანუ შიშთან არაფერი შუაში არ არის, მაგრამ შეიძლება რომ ძალიან მოვინდომოთ, აი ძალიან დიდხანს ეცადოთ რომ ძაღლი ვავარჯიშოთ და ნუ ბოლოს მივიღოთ იქამდე რომ დაემართოს დიარეა. დოზირებულად ესეც, რომ როცა ძაღლი დაინახავს ამ საბელს და საყელოს, მიხვდეს რომ მისთვის რაღაცა კარგი ხდება ამ დროს და არა ის რომ გაშიშდა და დავიწყოთ მისი ადგილზე გამოთრევა, მისი გადასტრესვის მეთოდით მუშაობა, ხეს გადასტრესვის მეთოდზე შემდეგ გადაცემებში ვისაუბროთ, როგორ და რანაირად გამოიყენება სწორად, თუმცა ესეც საჭირო არის ხოლმე, რადგან მხოლოდ პოზიტივზე აწყობილი წვრთნა არასდროს არ გამოდის. იქ ყოველთვის რაღაცა ნეგატიური ელემენტები ერთვება ხოლმე, რასაც ვთქვათ, გულისხმობ შენიშვნის სწორად მიცემას და ზუსტად აი სწორმოქმედებებს, რითიც ძაღლი არ უნდა დავაზიანოთ. გასაგები. ეხლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ლეკვი კი არ ავიყვანეთ და საშენიდან კი არ ავიყვანეთ. ქუჩიდან ავიყვანეთ. მას უკვე აქვს რაღაცა შიშები. ამ შემთხვევაში ჩვენ საქციელში რა იცვლება? ძალიან რთული არის ხოლმე ასეთ ძაღლებთან მუშაობა. აი ძალიან უნდა გაგვიმართლოს, რომ ეს ძაღლი წამოყვეს. როცა თქვა პირობითად ძაღლი არის 1 წლის, 2 წლის, 3 წლის ან უფრო მეტის და მას რაღაცა კონკრეტული ცხოვრება აქვს გამოვლილი, იქ ძალიან რთული არის ხოლმე, რომ რაღაცა სწორელსებზე გადმოვაწყოთ და მან გვიწევს, რომ შევეგუოთ ამ ძაღლის პრობლემებს და პირიქით უფრო მეტად არ გადავსტრესოთ, რადგან ამ შიშის დროს ხშირად იციან ხოლმე, რომ აგრესიას გამოხატავენ. თუ ვიცით რომ ჩვენს თავშესაფრიდან ან ქუჩიდან აყვანილ ძაღლს ეშინია რაღაცა ხმაურის, ეშინია ძაღლების, მაქსიმალურად მისთვის კომფორტული გარემოს შექმნა ისეთ ადგილებში გასეირნება, სადაც არ შეხვდება მისთვის ასეთი გამაღიზიანებლები, რაზეც ძალიან ფრთხება და ხდება უკონტროლო. არავითარ შემთხვევაში არ ვცადოთ ის რომ ძაღლი ავიყვანოთ ხელში და ასე გამოვარიდოთ. მაგას ყოველთვის ჯობია რომ ზედმეტი პანიკის, ზედმეტი მოძრაობების გარეშე და თქვა არ უნდა ავნერულდეთ, უნდა ვეცადოთ რომ ან გადავკვეთოთ გზა, ან მოვტრიალდეთ და წავიდეთ საპირისპირო მხარეს, რომ მაქსიმალურად ავარიდოთ მას ეს დისკომფორტი. გასაგები. ეხლა კომპეტენტოს შეკითხვის დროა. როგორ მოქმედებს პატრონის ფსიქოლოგიური მდგომარეობა შიშარა ძაღლზე? ძალიან დიდი ზეგავლენას ახდენს პატრონის ემოციური მდგომარეობა ყოველთვის, რაც უფრო გაწონასწორებული ადამიანი იქნება, რაც უფრო ფრთხილად მოიქცევა და ემოციურად, რაც უფრო ნაკლებად ფეთქებადი და ისეთი ტიპი იქნება, რა თქმა უნდა, ძაღლზე ეს ყველაფერი მოქმედებს და გადადის და ძაღლით შესაბამისად ბევრად უფრო ისეთი წყნარი და მშვიდი არის რა. არსებობს ესეთი ტერმინი ზოოაგრესია, ხო, ესეა. ნუ ალბათ შესაბამისად ზოოშიშიც
იმოქმედებს, შეიძლება საერთოდ არ შეეშინდეს მაგალითად ფეიერვერკების ახალი წლის, მაგაზე შეგვიძლია ცოტა მერე ვთქვათ. მაგრამ მე შეეშინდეს უფრო სხვა ძაღლების. ამ შემთხვევაში რამე სხვა მეთოდი არსებობს, რომ ჩვენი საქციელის თუ იგივეა, რომ ცოტა გამოვარიდოთ თუ როგორ ხო, ზო აგრესიის დროს თქვა მანდაც გასაყოფი იქნება, თქვა რამდენიმე ნაწილად და შედარებისთვის შეიძლება არ გამოგვადგეს ქუჩიდან აყვანილი მეტისის ან თუნდაც ჯიშიანი ძაღლის ცხოვრება და ძაღლს, რომელსაც ჩვენ თვითონვე ვზრდით. ლექს როცა ავიყვანდა, მას ყველაფერი გენეტიკურად და ფსიქიკურად აქვს სწორად. მისი სოციალიზაცია უნდა დავიწყოთ შესაბამის ძაღლებთან ერთად. ამ პირველი შეხვედრის დროს, გაყვანის დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაჩაგროს არც ერთმა ძაღლმა. უნდა შევახვედროთ ძაღლს, რომელიც არ არის დომინანტი და თამაშობს სწორად და თქვა ამ დომინანტობის დროს არ ცდილობს ძაღლის დაჩაგვრას, რადგან ზამბარის ეფექტი აქვს შემდეგ. ეს პატარა ლეკვი ითმენს რაღაცა ასაკამდე მიაღწევს და მეორე ერთად იწყებს გასროლას და აფეთქებას, რა ძალიან ხშირად ხდება ხოლმე. ასეთ პრობლემას რომ არ შევხვდეთ, აუცილებელი არის რომ ეტაპობრივად შევძინოთ ძალიან ბევრი მეგობრები. თქვა თუ თამაშობს უბანში რაღაც 2-3 ძაღლთან, შეგვიძლია მოვიძიოთ საახლობლოში ან სამეგობროში ან ჯგუფებში, სადაც მის სამეგობროს უფრო გავზრდით და მაქსიმალურად შეხება ექნება ბევრ ძაღლთან და ბევრი ტიპის ძაღლთან, ხასიათის ძაღლთან და რა თქმა უნდა ამ დროს ყველაფერი ლაგდება. სიფრთხილე ყოველთვის არ აქვს მნიშვნელობა, რა ჯიშის იქნება, როგორი ჯიშის იქნება, იმიტომ რომ არიან კიდე ჯიშები, რომლებიც თქვა თუ პატარაობიდანვე მეგობრობენ და ეჩვევიან, იმათთან არ აქვს პრობლემა, მაგრამ მაგალითად რო ავიღოთ არგენტინული დოგები, აკიტები, მათ მე უკვე ძალიან უჭირთ მოზრდილ ასაკში ახალი მეგობრების შეძენა. რახან ახსენეს ჯიშები, მოდი უყვართ ჩვენ მაყურებელს რაღაც რეიტინგები, უყურებ ხოლმე კომენტარებს, ყველაზე ხშირად ამაზე წერენ, რომ აი ჯიშების მხრივ თუ არსებობენ უფრო შიშარან, უფრო გულადი ჯიშები. არასწორი იქნება თუ რა თქმა უნდა სხვა ჯიშით დავიწყებთ ჩვენი ქართული ნაგაზი. არის უმამაცესი ჯიში, რომელსაც ფაქტობრივად, რა ვიცი, არაფერი არ აშინებს, დაწყებული ცუდი ამინდის პროგნოზიდან დამთავრებული მტაცებელი ცხოველებით. კავკასიური ნაგაზები უნიკალური და ძალიან კარგი ჯიშია. თავზე ხელაღებული ჯიში, მალინუები, რომლებიც აი არ ვიცი, საოცრება შეიძლება გააკეთოს და ჩაიდინოს. თუმცა როგორ ხდება, იცი, ნელ-ნელა თანამედროვე კინოლოგიაში ქრებიან ეგრეთ წოდებული მუშა ძაღლები. მაგალითად შეგვიძლია რომ ვიღაცის ეზოში დავინახოთ გერმანული ნაგაზი და საერთოდ არ შეგვეშინდეს მისი. ისე შევალთ, ისე გამოვალთ, ეს ძაღლი გაგვგორდება ფეხებში, დაგვიწყებს თამაშს. ის შემთხვევაში შეიძლება შეეშინდეს კიდევაც ჩვენი და გაიქცეს და ყეფა დაიწყოს და მარტო გერმანულ ნაგაზს არა, ძალიან ბევრ ჯიშს ჭირს იგივე. შეიძლება ეს იყოს დობერმანიც, როტვეილერიც, კანეკორსოც და რატომღაც ტენდენცია ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ნელ-ნელა ყველა ჯიშის ძაღლი გახდეს კომპანიონი ძაღლი, რომელსაც არ ექნება. და არა მუშა. აგრესია ხო არა მუშა, და რატომ ხდება ასე? ყოველთვის კარგად ვამბობთ ხოლმე, რომ თუ გინდა რომ შენი ეზო დაიცვა, უნდა გეყენოს კარგი სიგნალიზაცია და ვიდეო კამერები. იმიტომ რომ იქ მხოლოდ ძაღლის იმედზე ყოფნა ძალიან გაგვიჭირდება. და ეხლა მაგალითად გერმანული ბოქსიორი ზუსტად ასეთი მყავდა, ასეთ ფერებში იყო ჩემი პირველი ძაღლი და იმიტომ გიждდები გერმანულ ბოქსიორებზე. წლების წინ ეს ძაღლები ჩვეულებრივად იცავდნენ ეზოებს, პატრონებს, გამოდიოდნენ სპორტულ შეჯიბრებებში მთელი ამბები და მე ნუ ამ ნელ-ნელა განვითარებასთან ერთად საერთოდ შეიცვალა მათი ფუნქციები და მოვალეობები. აი ესეთი კომფორტის ძაღლები გახდნენ, ცოტა უფრო ისეთი ფრთხილი და მფრთხალი ტიპებიც არიან და ნუ იმ ძველი ბოქსიორიდან იმ ხასიათში ბევრი არაფერი არ არის დარჩენილი, ხუნტროცის და ტინგიცის გარდა. ხო, ეგ შევატყეთ უკვე და ნახა კიდე ცუგობარის მაყურებელმა. და თავისთავად ხელი შეუწყო ამ ყველაფერს, რაც უნდა ცუდად ჟღერდეს ძაღლების სპორტმაც. გვინახავს ალბათ სხვადასხვა დისციპლინებში ტარდება ხოლმე სპორტული გამოფენები, სადაც ძაღლები, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ გასაგებენაზე იკვინებიან სპორტულად. ანუ ადამიანს აცვია ფიგურანტს ეკიპირება
იქ მიდის შეჯიბრი, ვინ უფრო კარგად უკმეს, ვინ უფრო კარგად ლამაზად მოქმედებს და როგორც კი ეს ფიგურანტი გაიხდის ამ ტანსაცმელს, იქ უკვე იმძახ საერთოდ საქმე აღარ აქვს ადამიანთან, ჩვეულებრივად შეუძლია მივიდეს მოეფეროს. მაგრამ ხო არიან სამსახურები მაგალითად რომელსაც სჭირდებათ ეს. კი, იმათ ყავთ სპეციალური ხაზის მუშა ძაღლები, არიან სპეციალური მომშენებლები, საშენები, რომელიც უშუალოდ მუშაობენ მაგმარტულებით და იქ რომ ვიღაცა ვთქვათ, ზვიადიდან იკა მივიდეს, იქიდან ლექს ვერ წამოიყვანს. იმიტომ რომ ის გათვლილია უშუალოდ მაგ სამსახურებისგან, იზრდებიან ეს ძაღლები, აბარებენ გამოცდებს, პირობითად შეიძლება გაზარდონ 40 ლეკვი და 40 ლეკვიდან აღმოჩნდეს მარტო 3 შესაბამისი, თუმცა არიან კარგი მომშენებლები მთელ მსოფლიოში და სხვათა შორის საქართველოშიც არის რამდენიმე ადამიანი, ვინც ზრუნავს იმ სწორი მიმართულებით, რომ ძაღლი ასრულებდეს, იყოს უშიშარი და ასრულებდეს თავის ფუნქციას 100%. აი უფრო შიშარი შიშისკენ მიდრეკილი ცუგები რომლები არიან? უფრო ძირითადად ხო, ნახეთ როგორ არის უფრო ძირითადად ჩვენთან და არა მარტო ჩვენთან, მთელ მსოფლიოში ეს დგას უფრო პატარა ჯიშის მინიატურულ ძაღლებზე, რადგან ვერც ერთი პატრონი თითქმის ვერ ითავისებს, რომ ის პატარა მინიატურული შპიციც და იორკიც არის სრულყოფილი ჯიში და მას სჭირდება ქუჩაში გამოყვანა, სოციალიზაცია, მეგობრობა და ეს ძაღლები იზრდებიან ჩაკეტილები. ერთ სივრცეში შეხება აქვთ მხოლოდ ერთ ადამიანებთან და ალბათ ბევრს ყავს სამეგობროში, ვისაც ასეთი პატარა ჯიშის ძაღლი ყავს და მე უკვე სტერეოტიპი ჩნდება, რომ ეხა ჩემი იორკი ფაციკო რო გამყავს ხოლმე გარეთ, გიждდება ხალხზე ისე უყვარს. და ყოველთვის აქვს ხოლმე შიში მომსვლელს, რომ აიმე ეს მიკმენს, ესენი აგრესიულები არიან. ნუ მზეზე უკვე აქიდან ყალიბდება და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ისევ ჩვენი და პატრონების ბრალია და მე უკვე ვარქმევთ სახელს რომ ეს ჯიშები არიან მშიშრები, ცდილობენ თავის დაცვას. ახალი წლის დროს, აი ამ ფეიერვერკების და ხმაურის დროს, ძაღლს როდესაც ეს ჩემი ძაღლებს ხედან აივანზე და უყურებენ. არა ინტერესია. ძალიან გამიმართა. მე ამისთვის არაფერი გამიკეთებია, ეს ნამდვილად შემიძლია გითხრა. მაგრამ აი როდესაც ეშინია რა ხდება? მრას ვაკეთებთ მაგას? მაგ დროს როცა ეშინია და თქვათ პირდაპირ აღმოჩნდებით ხოლმე უცებ რამდენიმე დღით ამ პრობლემის წინაშე, მოდი ესეც გავყოთ ორ ნაწილად. ერთი ვთქვათ, როგორ უნდა მოემზადოთ ახალ წლამდე და ასევე ახალ წელს, როცა ძალიან ისეთი მოკლედ ფართო მასშტაბით ხდება ხოლმე ეს ყველაფერი. თუ ძაღლს რა თქმა უნდა შიში აქვს, წლებია ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ გარდა იმისა, რომ ჩვენ ძაღლს ეშინია და ყავს ჩახუტებული და ეს ძაღლი უფრო კანკალებს და ჩვენ ვცდილობთ დამშვიდებას, არასწორი საქციელი არის, რადგან ამ ყურადღებით და ჩახუტებით და მოფერებით ამ დროს პირიქით ჩვენ ძაღლს ვაგრძნობინებთ, რომ როცა ეშინია, კარგია, უნდა ეშინოდეს კი და ყოჩახ კარგად იქცევა. პირველ რიგში ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ იგნორი სახლში უნდა ვნახოთ ისეთი კუთხე პირობითად რო ავიღოთ აბაზანა, სადაც შედარებით უფრო გერმეტულად იკეტება, შეგვიძლია მოუშვათ შიგნით წყალი, შევიტანოთ რაღაცა პატარა დინამიკი, ჩავთოთ მუსიკა. წყალმოშვებულზე ახალი წელი შეხვედრა. ხო, აი სხვა გზა ფიზიკურად სხვა გზა არ რჩება ხოლმე, რომ ყველაზე ნაკლებად ყოველთვის აბაზანაში ისმის ხოლმე ასე დროს ამ პიროტექნიკის ხმაური. და აი რაც შეეხება ხო პატარაობიდანვე წინასწარ შეჩვევას. ვიღებთ ძალიან პატარა ბუშტებს, ვერავთ იმ პატარა ხმაზე თამაშის დროს ვაკვირდებით რეაქციას, ღირს გაგრძელება, არ ღირს გაგრძელება. და როგორ და მე უკვე ეს ბუშტები იზრდება უფრო მოზრდილი ზომის ბუშტებად, მე ძალიან პატარა ასაფეთქებლები და ესე ნელ-ნელა ეტაპობრივად უკვე ვახვედრებთ იმას, რომ ასეთი აფეთქებების დროს ამ ძაღლს ვათამაშებთ, ვაჭმევთ, ვავარჯიშებთ, ოღონდ თუ შევხედავთ, რომ რაღაცაზე დისკომფორტი შეექმნა და იწყებს გაქცევას, არავითარ შემთხვევაში არ ცადოთ რა ის ჩახუტება, მოტრიალება და ნუ გეშინია, რომ უფრო ცუდ შედეგს მივიღებთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ ზვიად ჩიხლაძეს და დორის ძალიან დიდი მადლობა კადრის გალამაზებისთვის. პირიქით დიდი მადლობა სტუმრობისთვის. და დიდი მადლობა კომპეტენტოს სპონსორობისთვის. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ და კიდევ ერთხელ თხოვნა რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ, გააზიაროთ და კომენტარები დაწეროთ. ხო, ლანძღვა კარგია, ბოლომდე მივიღე ამ ბოლო დროს, მაგრამ სურვილები მირჩევნია რის რა თემების ნახვას ისურვებდით მომავალში ცუგობარის არხზე. აბა, მაგრად იყავით, სასიამოვნო ახალ წლებს გისურვებთ და შევხვდებით მომავალ პარასკევს.